ცოტა თუ კი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდე ღია როლი ამბები აკვილა ფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში ეს რა ბიტო განსხვავებულ სასპისად მოიტანე თუ რა ხდება რადგინდა ე კამერა ჩემი და სასპისად მე როგორც გენიოსი მე ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე გადავიწყვიტე ფილმი უნდა გადავიღო ვა რა ფილმსი ე რე ვიცი სხო ჯენ თავიდან ავატარი მინდოდა გადამიღო მაგრამ ლურჯი ხალხი ვერ ვიშოვე ვერსად დეფიციტია ლურჯების ავატარ ზამთარში გადაიღებ აი დენი რო გაითიშება და სიცივის გარო გავლურჯდებით იმენა დააჯდება ზე ახლა ძალიან მაგარი ფილმს ვიღებ ძალიან მაგარ ადამიანზე ჩვენი უბნის სათაყვანებელ ბატონ ბიძინა ივანიშვილზე მაგარი ფილმი გამოვა ვა იასთა ფანტასტიკა იქნება ხო მამე დაგეშინია რო გაგიბრაზდეს ვინა ვინა და ბიძინა ხო იცი როგორი თავდაბალი ტიპია თო როგორ არ უყვარს რო აკებენ და რამე რა ხუებერე როგორ არ ვიცი თვითონ მითხრე მე ისეთი თავმდაბალი ადამიანი ვარ რომ ერთი კაი ფილმი ეკი უნდა გადაიღო ჩემზეო და მეც ეგრევე გამიჩნდა გენიოსური იდეა ასეთ თავმდაბალ ადამიანზე ერთი კაი ფილმი გადამეღო აი როგორია სცენარი გააქვს მამენტ სცენარი აი აქ მაქვს აი მოედი ცოსო ვითხარი ახლა რატო დაგუბარი ამდენი ხალხი ჩემო გენიოსი და გულწერფელო მეგობრებო რაღაცას გეტყვი და პოლიტიკურად არ მიიღოთ ფილმი უნდა გადავიღო ვა რა მაგარია რა ფილმი იქნება ვიზე იქნება ეს ფილმი ცოცო დედა რა საინტერესოა არა ხალხო მე რა ვიცი რა ფერ გამიგია მე როგორ შეგეხარდი ისე ვარ მეც ვერი სუბნის მელოდიების რიმეიქს ვიღებ ქერი სუბნის მელოდიები აუ რა კარგი იდეა იჯოს ბიჯოს ცოცო მე რაიმე პატარა როლი შემირჩიე თავარ როლში რომ ვიყო და არ ჩანდე ხო ვიცი თავდავალი კაცი ვარ მე თქვენთვის პირადად მედროგი პავლეს როლი მაქვს ბატონო ბიძინა ბაბო ხე მოდი ხე რიმეიქს თუ ვიღებთ ხო ეგ მედროგი პავლე კი არა მედროვე პავლე უნდა იყოს და საერთოდ ყველა დანარჩენსაც აქვს თავისი როლი ჩემს ფილმში ასე რომ დღეიდან ყველანი კინომსახიობები ხართ გილოცავთ ხალხო მეც ავტოგრაფი არ გინდა ჩემოდაია თქვენ ბატონო გიორგი პოლიციმეისტერის როლი მინდა შემოგთავაზოთ კორპუსის თავმჯდომარე ხართ და ყველაფერი რომ აკონტროლოთ რატო უნდა იყოს ეგერგავიკი? რატო უნდა იყოს? ყველაფერი რომ უნდა კონტროლოს, მაგრამ ისიც საკუთარ თავს ხედავ ადეკვატურად და ლოგიკურად და ეს ჯინი. მე შეგრემ გონია, რომ ირაკლის უფრო მოხდება ეს როლი. აი ესეთი ანალიზი გავაკეთე მე და რა ვიცი ახლა. მართალ სამბურს ბატონი ბიძინა. საირაკლე როლია. არა მართალია, ხო, ირაკლის უფრო მოხდება. გენიოსები ცდებიან ხანდახან მე შემეშალა. დაიცა, აბა მე რა გავაკეთე? შენ აი ეს დაიჭირე. აი ეს დაიჭირე ეს. და ყოველი გადაღების წინ დააც გაკუნე. ამ ხელა თავმჯდომარე კაცი ხარ. ასანა მამასთან დააზგაბუნებ, გადაღება კი ვერ დაიწყება. აბა, ასეთი დიდი თანამდებობა გაქვს შენ. აი დედა, რა მაგრამ ამ ფრაგაცებს. ამყევი რა ხო ხედა ვიცი კაცო. ქერის უბნის მელოდიების სცენა პირველი დუბლი პირველი. მატორ შეძებდი ვაი სადარ ვიარე შოულობდა და ხარჯვას ვერ ვედავ რაც ამ ქვეყნად ცოდვა მადლი ვაკეთე ერთიანად მიბასტება ვხედავ ტრიალებს ბედის ბარბალი ტრიალებს ცებ გაგვატიალებს ნაცხა გაგვატიალებს კაცო არ შეიძლება დავის თქვა არ შეიძლება გაგვატიალებს არ შეიძლება თქვა შეიძლება გაგვატიალებს ვა შეშა ეს ტოპი გადაღებულია კარგია
მადლობა დიდი მსახიობს. ეხლა პატერი მსახიობები მოემზადეთ. არაფრის ბრატ, აუ რეჟისორმა შემაქო ბიჭო. მოვდივარ ჰოლივუდო, ჩაუქროლე ოსკარს ქორივით. მე როდის გადამიღებთ? ბატონო რეჟისორო, მე როდის გადამიღებთ? ქერი სუბნის მელოდიები, სცენა 2, დუბლი 4. რასიცივეა. Stop! იკარგია, გადაღებულია. რა არის კარგი გამაგებინეთ? გეკითხებით აი ყველას. საწავიდა შეშა. სად არის შეიძლება მოტანილი შეშა? და რატო არ მივიდა შეშა სიცივისგან გათოშილი მოსახლეობამდე? ძალიან მაინტერესებს. საწავიდა შეშა. ამას სიუჟეტის ბოლოს გაიგებ. დეტექტივია ეს დეტექტივი. წინასწარ თუ გაიგებ, მე აღარ გაგეცინება. ან და შე რა გაგაცინეს კაცო? ოიე! რა ვიცი ეს იუბორი? ექსპერტ. ბატონო რეჟისორო, მე როდის გადამიღებთ? აუ გადამიღეთ რა. მე დე სოსო შენ გადაღებას მიხედე, ამა თუ ნომე აქცევ ყურადღებას, შევიდე და წეცავა. მომზადეთ, ვიღებთ ხადურის დუქანს. ქერი სუბნის მელოდიები, სცენა 3, დუბლი 7. Stop, stop. სად არის ყასბის წინსაფარი? როგორ გაიგოს მაყურებელმა რომ ეს კაცი მეხორცია? როგორ მიხვდეს? დროზე წინსაფარი ბიჭო. აი რა თუ ჩემეც მაღალ, ამას რა წისაფარე უნდათო? სვარგი შიტოკი რო ააფარო სახეზე, მაინც იასნია რომ მეხორცეა ჩემი დედას პეცავა. ქერი სუბნის მელოდიები, სცენა 3, დუბლი 8. მატორ! ხორციც მიყვარს ლავაშიც, ტარხუნაც და ქონდარიც, ყურში მუდამ ჩამესმის ბიჭო ჩამენოდარი. დილილო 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 მე დარამ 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 დო არ გეწკინოს ჭირიმე უცებ რომ გიღალატო. რა უნდა თქვა მან? უცებ რომ გიღალატო? მე შენ გაჩვენ მღალაც თან უცებ. სტოპ, გადაღებულია. გენიალურია. ახლა მომემზადეთ პოლიციმეისტერის კაბინეტი. აუ, ბატონო რეჟისორო, მე როდის გადამიღებთ? წადირეკეთ დამალები თავი, გაბურღე ტვინი. უი მე, ამას ვინ ჩაუგდო სადავეები ხელში? წავალ ერთი გავარკვევ мама მარჩენალთან. შემდეგი ცინა პოსტალიონი, პინგვინი მომემზადოს. არა რა, ვგიჟდები ნეპოტიზმზე. სცენა 4, დუბლი 6. მატორ! ცნობის ბურცვილი, ცნობის ბურცვილი, ცხილი ამბების დასთა, ვიღაცას რაცხა მოუპარია, გერის უბანში დოუბანია, ბუდე იჭირენ ბასტა! ბასტა, ბასტა, თუნდა იჭირეს ბასტა, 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 თუნდა იჭირეს ბასტა. არ დაუჯეროთ ხალხო ამ ცნობის ბურცელს. არ შეიძლება მაგით აჯერება. ეს არის მიკერძებული მედია და სიცრუის ტირაჟირებას ემსახურება. სოსო გადადია ხა დროზე ჩემს სცენაზე. ხალხს მართალი არ ეგონოს კაცო. ჰე, ჰე. კი, ეხლევი ბატონო ბიძინა. აბა, შემდეგ სცენაზე გადავდივართ. მოემზადეთ პოლიციმეისტერის კაბინეტი შემდეგი სცენა. ქერი სუბნის მელოდიები, სცენა 5, დუბლი 1. ესენი არიან ვისინ მომჩივნები? თქვენო წყინვალებავ. დრეუნეთ. ვისუჩივენეთ ვერ გავიგე. ვისუჩივენ და ასუჩივიან. ჰე? რა ვიცი, ეს ამბობს რომ მოგახსენეთ არაფერი არ დამალული. ეს ამბობს რომ ხბო მოპარეს. ეს. გამორიცხულა სენსიტიურად. ჩვენ უბანში კრიმინალი არ ხდება. ადიკოტრო დაკრძალულია კრიმინალს აკეთება. ბატონო პოლიცმეისტერო, ხბო მიყიდია, დამიკლავს, გამიტყავებია, ჩამამიკიდია. რას ლაზღანდაებს შენ?
ხბო გიყიდია, დაგიკლანს, გაგიტყაებიან, მიგიტმევიან. და ახლა გინდა პატიოსანი ხალხი, ციხეში გამოკეტო. ვიგი, ვიგი, ვიგი. განჩერკე და გაუშვი ეს ახლა. ადი გოტრ, ვინი? კრიმინალს რომ ხელს დააფარებ, არ ნიშნავს იმას, რომ კრიმინალი არ არსებობს. შეშედასკაბი მომპარეს. სახლი და ქაშმირის ქურქი წაიღეს. ბებიაჩემს მანქანა დაუყადაღეს. 1988 წელს გამოშებული. ჩემთვის კიდევ ბინა. მეტი კრიმინალი ხლავს. დრაღა გინდა ხო? შენ თვითონ მოიპარავდი ყველაფერს. როგორც ერთმა დიდმა მე დროგემ განაცხადა, ჩვენ ზუბანში ქურქი ვისაც ჭირდება, თქვენ ჩემზე კარგად იჩითო. რითვისაც დიდი მადლობა ადვოკატოთ ბატონ მე დროგეს. დიდი მადლობა მე დროგე. მე მას ასე არ დავტოვებ. როგორ ბედა? გეყანი ჩაჭი დილექსი ახდრეზე. აქ ტექსტი იგივე დატოვეთ. არ უნდა შეცვლა. კარგად დაჯდება. საყვედურსაც ვერ ვინ გვეტყვის, არ შევიცვენდის. დავნაშავის დაჭერამდე, თუ მომჩივანს მოსდო დადრე, რასი დმაიტრი. ლა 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 ლა. სტოპ, გადაღებულია. შემდეგი სცენა დილეგი. აბა დავიწყეთ. ქერი სუბნის მელოდიების სცენა 6 დუბლი 1. რა ხდება? რა შვება კლაპი? დროზე კლაპ? ნუ გამომჟღავნებ ახლა განსხვავებულ ხასიათს. დააცკაპუნე დროზე, დრო ვერ გადავიღებთ ამ სცენას. ებიო გიორგი, ვიდი. ვიდი გიორგი, თხოვ, ვიდი. ხო და ძალიანაც კარგი თუ ვერ გადაიღებთ. მე წავედით. სოსო, სად მიდის ეს კაცი? მოაბრუნე ახლა დროზე. რეჟისორ ხარ თუ ვიხარ შენ? მაგისთვის დაგაფინანსე? თუ დაგაფინანსე, კი არა და როგორც იყო კაცო. შაკაპინასე, რამიჩელ მოაბრუნე კაცო დროზე ვიდი. რე ვიცი, მე რა ვქნა ბატონო ბიძინე, რე შემიძლია? ყველაფერს ვეცადე. რაც ქვია რაკნა? შენ გამიჩრუებ იწოდე იმედებს. ე, არ ხსოდნია შენ ფილმის გადაღება შოს იკონა? ფილმს მე გადავიღებ, როცა საჭირო იქნება და როცა ამის დრო დადგება. ოღონდ თქვენსავით მოს ფილმის სტანდარტებით კი არა, ნამდვილი ჰოლივუდური სტანდარტებით. მართლა? მე როდის გადამიღებთ ბატონო რეჟისორო? გადაგიღებთ, გადაგიღებთ. და აბა რას ვიზავ კაც, ყველას გადაგიღებთ. ყველანი მახსოვხართ მინდა იცოდეთ, არავის დაგწყვეტოთ გულს და ბიჭერით. აა